ეთერები იყო არა მარტო ასე ვთქვა თბილისის არხზე როგორც აქ არამედ საერთო ეროვნულ არხებზე და ყოველდღე შეეძლო ოპოზიციას გამოსვლა და პოზიციის დაფიქსირება. ესე რომ ვითარება აბსოლუტურად განსხვავებული. ამის მიუხედავად მისი პროგნოზი აბსოლუტურად სამართლიანია. სამ თვეში მიხეილ სააკაშვილი არ იქნება. მას გული უგრძნობს და ასეც იქნება. ბატონო მამკა, სკეპტიკოსები ამბობენ რომ ოპოზიციას ბოლო წლების განმავლობაში მხოლოდ ორი ერთი მოთხოვნა აქვს გადადგეს მიხეილ სააკაშვილი და აქვს ასევე ერთადერთ ბერკეცხედავს ამის მისაღწევად ქუჩის აქციებს. სხვას არაფერს, არც ხელისუფლებას თავაზობს, არც საზოგადოებას თავაზობს, არც გეგმას წარმოადგენს ხოლმე. უბრალოდ ითხოვს ხელისუფლება და პრეზიდენტი გადადგეს და თუ არ გადადგება, აი ქუჩაში გამოვალ. რას ეტყვით ამ სკეპტიკოსებს? კითხვის დასმის დასაწყისშივე ბრწყინვალე შეფასება მეცე ალეკო იმ კატეგორიას, რომლებიც ასე ფიქრობენ, სკეპტიკოსები. კი ბატონო, ეს მათი აზრია, რომ ასე ფიქრონ, რომ ოპოზიციას აქვს მხოლოდ ერთი მოთხოვნა, რომ გადადგეს სააკაშვილი და კიდევ ის, რომ აუცილებლად, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ბრძოლის არსენალში არის მხოლოდ ერთი ფორმა, ეს არის ქუჩის აქციები. მე მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ ქართულ პოლიტიკურ ოპოზიციას უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში სამწუხაროდ ეს მოთხოვნა აქვს შეუსრულებელი და მოთხოვნა რჩება სამწუხაროდ. ვერ მოხერხდა ამ ადამიანის ხელისუფლებიდან ჩამოშორება, რაშიც ერთის მხრივ თავად ხელისუფლების დამსახურება თუ ბრალეულობაა და მეორეს მხრივ ოპოზიციისა. ის რომ დღეს ჩვენ გადაცემის დასაწყისში მოვისმინეთ იმ, ასე ვთქვათ, პოზიციის შეჯერების თაობაზე, რომელზედაც შეთანხმდა ოპოზიციის დიდი ნაწილი, რომ შეიქმნას მოკლე დოკუმენტი, ყოველგვარი ზედმეტი, ასე ვთქვათ, ზედმეტ სიტყვაობისა და სხვადასხვა მოთხოვნების გარეშე და ეს ყველაფერი კონცენტრირდეს პრეზიდენტის გადადგომასთან, ახალ საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებთან და ნორმალური საარჩევნო გარემოს შექმნასთან, მე ვიტყოდი, რომ ეს არის კარგი პრეცედენტი იმ თვალსაზრისით, რომ საპარლამენტო არჩევნების შემდგომ დამეთანხმებით, რომ ოპოზიცია კიდე უფრო დაიქსაქსა, მათ სხვადასხვა ფორმები, ასე ვთქვათ, ამჯობინეს პოლიტიკური ბრძოლისა. მე მინდა გაგახსენოთ თქვენ, რომ აგვისტოს მოვლენების შემდგომ, ესე იგი 8 აგვისტოსვე დილით, გახსოვთ ალბათ, რომ ახალმა მემარჯვენეებმა ერთგვარი პოლიტიკური მორატორიუმი გამოაცხადეთ საომარი მოქმედებებიდან გამომდინარე, მაგრამ მეორე დღესვე, როგორც კი გამოცხადდა, ასე ვთქვათ, გაუქმდა საომარი მდგომარეობა, ანუ 9 სექტემბერს, ჩვენ ვთქვით, რომ კრიზისი, რომელშიც იმყოფება სახელმწიფო საქართველოსი, ამ კრიზისიდან გამოსვლის გზა გადის აუცილებლად და უცილობლად პრეზიდენტ სააკაშვილის გაშვებაზე. სხვა საკითხია იქ საპარლამენტო არჩევნები, კანონში ცვლილებების არჩევნო კოდექსი მაქვს შეხედულებაში, კონსტიტუციაში ცვლილებები და ეს ყველაფერი თანამდებია, ბუნებრივია ნორმალური არჩევნების ჩასატარებლად, მაგრამ პირველი ნაბიჯი ეს გახლავთ სააკაშვილის ჩამოშორება. რატომ უნდა იყოს სააკაშვილის ჩამოშორება? იმიტომ, ხარო ის ხარ დაამძიმე ხარო კრიზისი. ხარო კრიზისისა არის სააკაშვილი. თქვენ წეღან ბრძანეთ, კობას დაუსვით კითხვა, რომ ახალგორში დღესაც აი რაღაც ესეთი მოხდა. კობამ ნაწილობრივ პასუხი გაგცა თქვენ, რომ ცოტა უცნაურ რაღაცასთან გვაქვს ჩვენ ადგილი, ერთის მხრივ ეკონომიკაში რუსული ფაქტორი ძლიერდება და პროექტები რუსეთის სასარგებლოდ, ასე ვთქვათ, ხორციელდება და მეორეს მხრივ გვაქვს დაპირისპირება. თვითონ ის, რომ ახალგორში დღეს არიან რუსები, თვითონ ის, რაც მოხდა 8-ში, 9-ში და შემდეგ, მე კი არა, პარლამენტის საგამოძიებო კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ეს ყველაფერი დაიწყო სააკაშვილმა და ამ ხელისუფლებამ. მე მხედველობაში მაქვს კავკასიის ჟურნალისტის მიერ ჩაწერილი, ასე ვთქვათ, მოკლე ესეთი, როგორ გითხრათ, მოკლე არ ქვია, ფარული არ ქვია მას, ღია კომენტარი ბატონი დავითაიას. ამიტომ ეს ყველაფერი, რომ დღეს ახალგორში რაც ხდება, ის რაც მოხდა აგვისტოს თვეებში, ის შემდეგ რაც ხდება საქართველოს ეკონომიკაში, რა პოლიტიკური იმიჯიც შეიძინა საქართველოს სახელმწიფომ და ის რომ ფაქტორის ფუნქცია დაიკარგა, ამ ყველაფრის ამოსავალი წერტილი არის თავად სააკაშვილი. ამიტომ ვამბობთ ჩვენ, რომ სააკაშვილის ხელისუფლებიდან ჩამოშორება არის აუცილებელი პირობა, მაგრამ არა საკმარისი. რა თქმა უნდა, ალტერნატივის წარმოჩენა მხოლოდ პიროვნების გაშვებით არ ხდება. აქ უნდა იყოს ალტერნატიული ხედვები, გნებავთ ის, რაც საზოგადოებას ნაკლებად აინტერესებს. ყოველ შემთხვევაში ჩვენი მწარე გამოცდილებიდან ეს ვიცით, რომ რაღაც პროგრამული შეთავაზებებიც უნდა ახლდეს ამას, მაგრამ პირველი ნაბიჯი ამისათვის ეს არის სააკაშვილის ჩამოშორება. სწორედ ამაზე თანხდება. მინდა ალეკო ერთი რამ მინდა აუცილებლად შევნიშნო აქ, რომ
თქვენ ახსენეთ დოკუმენტი გაფორმდაო. დოკუმენტი არ გაფორმებულა, მინდა გითხრათ, დოკუმენტის შინაარსზე გვაქვს შეთანხმება, მაგრამ ეს არ გვინდა ჩვენ რომ იყოს რამოდენიმე პოლიტიკური ორგანიზაციის პროდუქტი. Ჩვენ გვინდა რომ ჯერ ეს ერთი ყველასთვის იყოს ეს შეთავაზება, მე მხედველობაში მაქვს ყველა ოპოზიცია, საპარლამენტო ეგრეთ წოდებული, არასაპარლამენტო, მემარჯვენე, მემარცხენე, დიდი, პატარა და საზოგადოების წარმომადგენლები და რაც თავია, ამ დოკუმენტისადმი ჩვენ გვაინტერესებს საზოგადოების დამოკიდებულება, მოქალაქეების დამოკიდებულება, ამომრჩევლების დამოკიდებულება. რაც შეეხება იმას, რას მივახწევთ და რას არა, თქვენ მეთოდზე მკითხეთ. მე აი თქვენ რომ ახსენეთ სკეპტიკოსთა საყურადღებოდ ვიტყვი. არავითარ შემთხვევაში არ გახლავთ ერთადერთი ბრძოლის იარაღი ქუჩის გამოსვლები. ჩვენ უნდა გქონდეს ურთიერთობა საზოგადოებასთან ქუჩაშიც, მაგრამ უნდა გქონდეს ადგილზე, სოფელში, ქალაქში, რაიონში, ქუჩაში, დარბაში, საერთაშორისო საზოგადოებასთან. ეს ყველაფერი არ გახლავთ ერთიარაღიანი ბრძოლის ფორმა, რომ ჩვენ მხოლოდ ქუჩით და მხოლოდ რუსთაველზე ვწვეთ თამსაკითხს. თუმცა ამას თავისი დატვირთვა ექნება. მანამდე უნდა მივიდეთ, რომ საამისოდ დადგეს საკითხი. გახსოვთ თქვენ, რომ არც 13 იანვარი და არც 20 იანვარი გასული წლისა ორ დღეში არ წარმოქმნილა. მას წინ უძღოდა ჯერ სექტემბრის ბოლო, მერე ოქტომბრის თვე, მერე ნოემბრის დღეები და ეს ყველაფერი მივიდა 13 იანვრამდე და მივიდა 20 იანვრამდე. ვერი ვარგა ოპოზიციამ პირდაპირ ვთქვათ, როცა ვამბობ ოპოზიციას საკუთარ გარკვეულ პასუხისმგებლობას აქვს, მაგრამ ვერი ვარგა, შეიძლება ვერ აიღო პასუხისმგებლობა, ვერ გამოდგა იმდენად ცეტი, როგორც თავის დროზე იყო ნაციონალური მოძრაობა და ვერ გადადგა ის ნაბიჯი, მაგრამ დღეს საკუთარ შეცდომებზე, საკუთარ რაღაც გარკვეულ, ასე ვთქვათ, გადაცდომებზე თუ გარკვეულ არასწორ მოქმედებებზე ოპოზიციას სწავლობს, საზოგადოებას სწავლობს, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, პოლიტიკური კლიმატი, პოლიტიკური რეალობა დღესდღეობით საქართველოსში და მის ფარგლებს გარეთ არის დიამეტრალურად განსხვავებული. დღეს 2009 წლის 20 იანვარს სააკაშვილს და ნაციონალურ მოძრაობას აღარ ყავს ლობისტი სოფლიო მასშტაბით, ანუ ის ლობისტი, რომელიც ავანსად ურიგებდა მას პოლიტიკურ დივიდენდებს უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში. და თუ 1 წლის წინ საქართველოსში თეთრმა პრეზიდენტმა შავი ინაუგურაცია აღნიშნა, დღეს 1 წლის შემდეგ შავმა პრეზიდენტმა თეთრი ინაუგურაცია აღნიშნა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ეს თეთრე არ იქნება მხოლოდ სახეირო ამერიკისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ სიცეთრეს იგრძნობს საქართველო და ეს მესიჯი, რომლითაც ობამა მოვიდა, ცვლილებების დროა, ცვლილებების დრო იქნება საგარეო პოლიტიკაშიც კონკრეტულ პიროვნებებთან მიმართებაში. გასაგები ბატონსაც ახლა თქვენ რო თქვათ, რომ არა ჩვენ არ შეუერთდებით მამ და არასდროს არ მოვითხოვთ. უარს ვიტყვით, რომ მიხეილ სააკაშვილი რომ გადადგეს, რომ არა მარტო მე არ, ამეთ ალბათ ვინც ახლა უყურებს კავკასიას. პირველ რიგში მოგესალმებით. გაოცნებოდა და გაოგდებოდა. ჩვენ მართლა არ უერთდებით ამას. ჩვენ ვართ პირველები, რომლებიც თლიანად ფიზიკურათაც და მორალურათაც მეწინააღმდეგებოდით მიშას მოსვლას. გახსოვთ ალბათ რევოლუციის დღეები, როდესაც ჩვენ ვიყავით პარტია, რომლებმაც კატეგორიული წინააღმდეგობა გამოთქვით და კატეგორიული უარყოფა თვითონ იმ რევოლუციის. მიშა სააკაშვილი მაშინ გვეხვეწებოდა, ლამის ნახევარ ხელისუფლებას ვპირდებოდა. ეხლა ამის გახსენება არ წმინდა, რას ვპირდებოდა. მიშა დაპირებებში მაგარია და კიდე სხვა რაღაცებშიც მაგარია, მე გეტყვით კიდე რა შეა მაგარი. მაგრამ ჩვენ ვიყავით პირველ ერთ-ერთი ყველაზე პირველები, ვინც მოითხოვდით მიშას არ მოსვლას და მიშას მოსვლის შემდეგ პირველივე დღიდან მიშას სასვლას. კი არ უერთდებით. ჩვენ ერთიანი ვართ თამაშის უყელანი, რომ მიშა სააკაშვილი უნდა წავიდეს და მესიც მინდა გითხრათ, რომ მიშა სააკაშვილის ბედი გადაწყვეტილია. მისმა ერთ-ერთმა მონყვანმა ბოდიში უკვე შეთავაზა მას შრომითი მოწყობა, როგორც მას უყვარს ამისი თქმა, დალასში ლექციების საკითხო დემოკრატიაზე. თუმცა ძალიან სასაცილოა, ალბათ თვითონ მიშა სააკაშვილი მარტო როჩება თავისთავთან ეცინება, მიშა სააკაშვილი უნდა კითხულობდეს თურმე დემოკრატიაზე ლექციებს. ნუ ეს იმას ნიშნავს, რომ მელიების ყრილობა ჩატარდეს და ერთ-ერთმა მელიამ სხვა მელიებს წაუკითხოს ლექცია, ქათმები არ მოიპაროთ. აი ეს არის. ეხლა რაც შეეხება მიშა რაშია მაგარი. როდესაც აი თქვენ ბატონკობას კითხეთ, რომ კითხეთ კი არა, შეახსენეთ, რომ მიშა სააკაშვილმა თქვა სამთოში დავანგრევა ხელისუფლებასო.
ამაში ნამდვილად ძალიან მაგარია მიშა სააკაშვილი, სამითვის არ ამოგახსენოთ, მაგრამ 5 წელიწადში ნამდვილად დაანგრია საკუთარი ხელისუფლება, საკუთარი